შეხვედრა იყო საკმაოდ მასშტაბური და ის აერთიანებდა როგორც სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებს, ასევე სამოქალაქო საზოგადოებას და ექსპერტებს, რომ ზოგადად რომლებიც მუშაობენ გენდერული თანასწორობის საკითხებზე. თემატიკაც იყო საკმაოდ მრავალფეროვანი, ძირითადი ფოკუსით გენდერულ თანასწორობაზე შრომით ურთიერთობებში და ამავდროულად ჩვენ საჭიროდ ჩავთვალეთ ცალკე გამოგვეყო ის სეგმენტი, რომელიც უკავშირდება არაფორმალურ დასაქმებას, იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად გენდერული თანასწორობა დღემდე რჩება ქვეყანაში უდიდეს გამოწვევას შრომით ბაზარზე, მაგრამ განსაკუთრებით მოწყვეტები არიან ის ადამიანები, რომლებიც მუშაობენ არაფორმალურად და მათ რეალურად ხელი არ მიუწვდებათ იმ ბაზისურ უფლებებზეც კი, რომელიც ზოგადად დასაქმებულებს საქართველოში დღეის მდგომარეობით გააჩნია. რა იგულისხმება არაფორმალურ არაფორმალურში ამ შემთხვევაში, უფრო კარგად რომ გამართა? დიახ, არაფორმალური დასაქმება ესენი არიან ადამიანები, რომელთაც არ გააჩნიათ ოფიციალური კონტრაქტები, შრომის ხელშეკრულებები და არც ხდება მათი შრომის დეკლარირება ზოგადად, არც გადასახადის გადამხდელებად რეგისტრირდებიან, მარტივი აღსაქმელი რა იყოს საზოგადოებისთვის, მაგალითად ესენი არიან ბაზრობებზე დასაქმებული პირები, ასევე ოჯახში დასაქმებული პირები და თქვენ იცით, რომ შინშრომას ძირითადად ქალები გაწევენ და 98% საქართველოში ოჯახში დასაქმებულების იქნებიან ესენი ძიძები, დამხმარეები თუ რეპეტიტორები არიან ქალები, შესაბამისად ამ სფეროში გენდერული ასპექტი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ზოგადადაც ქვეყანაში დაახლოებით 50% ადამიანების მუშაობს არაფორმალურად. შედეგობრივად ეს ნიშნავს იმას, რომ მათ არ აქვთ ბაზისური უფლებებიც კი, მაგალითად თუნდაც დეკრეტულ შეგულებაზე უფლება, რომელიც რეალურად დასაქმებულთა უმრავლესობისთვის შემოიფარგლება სახელმწიფოს წირი დახმარებით, რომელიც გახდა უკვე წლევანდელი წლიდან 2000 ლარი თელექთვეზე, მაგრამ ეს სიცკი არ შეუძლიათ მათ მიიღონ იმის გამო, რომ ისინი მუშაობენ არაფორმალურად. მათ არა აქვთ სამუშაო დროის რეგულირება, მათ არა აქვთ ზეგანაკვეთური შრომის ანაზღაურება, შვებულებები, ბიულეტენების სარგებლობის უფლება, რაც ზოგადად დასაქმებულებს კანონის დონეზე გააჩნიათ და საბოლოო ჯამში ისინი არიან ბევრად მოწყვადები, ვიდრე მაგალითად ფორმალურ სფეროში დასაქმებული, ტრადიციულ სექტორებში დასაქმებული ადამიანები. სამომავლოდ კიდევ უფრო პრობლემულია ეს საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ უკვე რამდენიმე წელია საქართველოს გადავედით დაგროვებით საპენსიო სქემებზე, რაც ნიშნავს იმას, რომ სამომავლოდ საპენსიო ასაკის მიღწევისას მთლიანად ჩვენი საპენსიო უზრუნველყოფა დამოკიდებული იქნება იმ კონტრიბუციაზე, რომელიც ჩვენ შევიტანეთ ბიუჯეტში და დამსაქმებლებმა ერთობლივად, და იმის გამო, რომ მათი შრომა დეკლარირებული არ არის, რეალურად მათ არანაირი კონტრიბუცია ამ მიმართულებით არ ექნება და დარჩებიან შედეგობრივად საბაზისო პენსიის ამარა, რაც ნიშნავს იმას, რომ ქალები კვლავ დარჩებიან იმავე სიღარიბეში, რომელშიც დღეს არიან. ჩვენთან ვიცით, რომ სიღარიბის მაჩვენებელი იზრდება და მათ შორის ხვედრითი წილი ყოველთვის არის უფრო მაღალი ქალების, ვიდრე კაცების. თუნდაც თუ შევხედავთ სტატისტიკურად, სიღარიბის შემწეობების მიმღებთა 55% დღეის მდგომარეობით არიან ქალები. და რეალურად თუ სახელმწიფომ არ გადადგა ქმედითი ნაბიჯები, მათ შორის არაფორმალური სექტორის ფორმალიზებისკენ, ქალთა უფლებების ყარი გარანტიების დადგენისკენ, შედეგობრივად გვექნება ის, რომ არ შეიცვლება თვისობრივად სურათი და კვლავ გვექნება მაღალი უთანასწორობა სქესის ნიშნით. და ფორმალურ დასაქმებაზეც მინდა კითხოთ, რა გამოწვევებია ამ მიმართულებით? ჩვენ უკვე მრავალი წელია გვესმის მაგალითად უთანასწორობა ხელფასებს შორის ქალისა და მამაკაცის. რა არის ის მთავარი პრობლემები, რაც ფორმალური დასაქმების მიმართულებით არის დღეს საქართველოში? მიუხედავთ იმისა, რომ გარკვეული საკანონმდებლო სიახლეები გვაქვს და გასული წელს მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ შრომით უფლებებზე ზედამხედველი ორგანო შრომის ინსპექციის მანდატი ამოქმედა 2021 წლიდან, ძალიან ბევრი პრობლემა გვრჩება, როცა ვახებით გენდერულ თანასწორობას, მათ შორის ქალების ხელმისაწვდომობა დასაქმებაზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ 22%-ით დაბალია ეკონომიკური აქტიურობა, ან შრომით ბაზაში ჩართულობა ქალების ვიდრე კაცების. შემდგომაც, როდესაც ისინი ახერხებენ დასაქმებას, გვაქვს მაღალი სახელფასო სხვაობა, დაახლოებით 33%, რაც რიგ შემთხვევაში განპირობებულია იმით, რომ ისინი თანაბარი შრომის ან უფრო მეტი დატვირთვის პირობებშიც დაბალ ანაზღაურებას იღებენ, მაგრამ მეორეს მხრივ ვიდრე კაცები, მაგრამ მეორეს მხრივ ეს ასევე განპირობებულია ქალების დაბალი წარმომადგენლობით ისეთ პოზიციებზე და ისეთ სექტორებში, სადაც ანაზღაურება არის მაღალი. დღემდე მაგალითად ხელმძღვანელ პოზიციებზე ქალების წარმომადგენლობა 28%-ს არ აღემატება ქვეყანაში. ან მეორეს მხრივ ჩვენ გვაქვს მთელი რიგი სექტორები, რომლებიც ძირითადად ქალებით არის დაკომპლექტებული, მაგალითად განათლება, ასევე სოციალური დაცვა,
ტექსტილის, სადაც ხელფასები ასეთ სექტორებში არის დაბალი, რაც კიდევ და კიდევ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი სახელფასო უთანასწორობის, ისევე როგორც დეკრეტული შვებულების არასამართლიანი პოლიტიკა, იმიტომ რომ რეალურად ქალების ძირითადი ნაწილი და ქალებს ვამბობთ, იმიტომ რომ ძირითადად ქალების სარგებლობენ საქართველოში დეკრეტული შვებულებით და ისინი არიან დატვირთული ოჯახური ვალდებულებებით, ძალიან მცირე სეგმენტი მხოლოდ ის ადამიანები, რომელთაც აქვს საჯარო მოხელის სტატუსი, ახერხებენ იმას, რომ მიიღონ სრული ანაზღაურება დეკრეტული შვებულების, დანარჩენები შემოიფარგლებიან სახელმწიფოს მიზერული დახმარებით თვეში ამჟამად უკვე 2000 ლარით, რაც ცხადი არ არის საკმარისი როგორც დედის, ასევე ახალშობილის ბაზისური საჭიროებებისთვის და ამის გამო ქალებს უწევთ ხოლმე საერთოდ უარი თქვან დასაქმებაზე გამოეთიშონ შრომით ბაზარს და ოდესაც ვახდენენ მათი ჩართულობა შრომით ბაზარზე 22%-იანი სხვაობა კაცებთან მიმართებით, ეს სხვაობა კიდევ უფრო მაღალია იმ ასაკობრივ ჯგუფში, რომელიც არის საქართველოში დაკავშირებული ოჯახის შექმნასთან, შვილების გაჩენასთან, ეს არის 25-დან 34 წლამდე ასაკის ქალები. აი ამ ასაკობრივ ჯგუფში ქალები კიდევ უფრო ნაკლებად არიან რეალიზებული და ჩართული შრომით საქმიანობაში, არადა მოგახსენებათ, ეს არის სწორედ ის ასაკი, როდესაც ქალი იქნება თუ კაცი, მნიშვნელოვანია მათი კარიერული წინსვლის, პროფესიული უნარჩვევების თვალსაზრისის და თუ კი გვექნება ამოვარდნა ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, ეს კიდევ უფრო ამცირებს იმას, რომ ქალებმა შეძლონ კარიერული წინსვლა და მათი შესაძლებლობების გამოყენება სათანადოდ. თქვენ ახსენეთ სახელმწიფოს როლი, საკმაოდ ვრცელი თემაა, მაგრამ რა არის მაინც ის აუცილებელი და ძირითადი ნაბიჯები, რაც უნდა გადაიდგას პირველ რიგში იმისთვის, რომ გენდერული უთანასწორობა შრომით ურთიერთობებში მაქსიმალურად შემცირდეს? სახელფასო უთანასწორობაზე როდესაც ვსაუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ მქონდეს მეთოდოლოგია შრომის შეფასების იმის, რომ დავინახოთ ობიექტური სურათი. ასევე მნიშვნელოვანია ჩვენ მქონდეს დეკრეტული შვებულების ღირსეული პოლიტიკა იმისთვის, რომ ქალებისთვის ოჯახური ვალდებულებები და დასაქმება არ იყოს ერთმანეთის ალტერნატივა, იმიტომ რომ როგორც არ უნდა ვითარდებოდეს საზოგადოება და საბედნიეროდ გვაქვს ამის დადებითი ტენდენცია, მაინც საქართველოში დომინირებულია სტერეოტიპული ტრადიციული განწყობები ქალისა და კაცის როლთან დაკავშირებით და ქალი არის ძირითადად საოჯახო საქმიანობით დაკავებული, ბოლო კვლევის თანახმად ის ხუთ ჯერ მეტ დროს უთმობს ოჯახურ ვალდებულებებს და შეუძლებელს ხდის რეალურად შეათავსოს მან კარიერა და სამსახური. ასევე სამსახურის დაკარგვის პირობებში ძალიან მნიშვნელოვანია კრიზისულ პერიოდებში დაცვის გარანტიები სახელმწიფო მხრიდან, იმიტომ რომ თუნდაც ამის კრიზისმა გვანახა, რომ 67% ვინც დაკარგა შემოსავალი და სამსახური პანდემიის შედეგად იყვნენ სწორედ ქალები. ძალიან მნიშვნელოვანია მინიმალური ხელფასის, ღირსეული მინიმალური ხელფასის სტანდარტი, იმიტომ რომ მინიმალური ხელფასს პირველადი დადებითი ეფექტი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეფექტი აქვს სწორედ დაბალანაზღაურებადი დასაქმებულებისთვის და რადგან ესენი საქართველოში არიან ძირითადად ქალები, რა თქმა უნდა მათზე და უთანასწორობის შემცირების თვალსაზრისით ასევე ექნებოდა ამას ძალიან დიდი დადებითი ეფექტი. ზოგადად უნდა ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე სახელმწიფოს მხრიდან ინვესტირება ზრუნვის ეკონომიკაში, იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად ჩვენ არ გვაქვს ოჯახის ხარდან ჯარის სერვისები და თუნდაც 20-მდე ასაკის ბავშვს ვერსად ვერ მივიყვანთ და სახელმწიფო არაფერ ეხმარება ოჯახებს და რეალურად შეუძლებელია მცირეწლოვანი ბავშვის მშობლებმა იმუშაონ და შემდგომშიც თუნდაც სკოლამდელი განათლების დატვირთვა, თუნდაც ის როდის იწყება დაწესებულებები, როდის იხსნება, როდის თავდება, ძალიან აცდენილია იმ რეალობას, რომელიც წინაშე ქალები, რომ მათ შეათავსონ ოჯახური ვალდებულებები სამსახურთან და ჩვენთან სამწუხაროდ არ არის პოპულარული არასრული დატვირთვით სამსახურები, ხო, რაც კიდე იქნებოდა შესაძლებობა იმისა, რომ ქალებმა საერთოდ კი არ თქვან დასაქმებაზე უარი, არამედ მოქნილი სამუშაო გრაფიკის ფარგლებში ან შემცირებული სამუშაო დროის ფარგლებში შეძლონ ოჯახური ვალდებულებებისა და სამსახურის შეთავსება. ზოგადად საკმაოდ კომპლექსური საკითხია, ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ საკანონმდებლო ცვლილებებით, ასევე მნიშვნელოვანია ცნობიერების ამაღლების მიმართულებით კამპანიები იმისთვის, რომ თუნდაც დამსაქმებლებმა გაიაზრონ ის, რომ დასაქმებული ქალი არ ნიშნავს მათთვის მოგების შემცირებას და რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ქალების ჩართულობა შრომით ბაზარში, თუნდაც ქვეყნის ეკონომიკური გაძლიერების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენი ტიპის ეკონომიკის ქვეყანას ნამდვილად არ აქვს იმის ფუფუნება, რომ ამდენი ქალი საერთოდ გამოვიცხოთ შრომის ბაზრიდან და ისინი არ გამოვიყენოთ პროდუქტიულად, მით უმეტეს რომ ქალებს საქართველოში აქვთ ამის უკეთესი შესაძლებლობები, იმიტომ რომ ოფიციალური მონაცემებითაც ქალებს გვაქვს უკეთესი განათლება, ეს ეხება როგორც პროფესიულ, ასევე უმაღლეს განათლებას, რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი შეიძლება ძალიან პროდუქტიულები იყვნენ შრომით ურთიერთობებში და საბოლოო ჯამში ეს ასევე დადებითად აისახება როგორც ბიზნესის მოგებაზე, ასევე ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაზე.